დღეს 10 თებერვალია და დედაჩემის დაბადების დღეა და მინდა რომ რაღაცნაირად გავიხსენო დედაჩემი და დედა ისეთი რამეა, რომ რა ასაკშიც არ უნდა იყოს, თუნდაც ღრმად მოხუცებულობის ასაკში მაინც მისი ამ ქვეყნიდან წასვლა არ აქვს მნიშვნელობა ეს ახალგაზრდობაში დაკარგა თუ შედარებით ასაკში, იმიტომ რომ დედა დედაა და სულ გახსოვს მისი ამაგი, რაც აქვს გაწეული შენი გულისთვის, დაბადებიდან დაწყებული და ამიტომ ჩემი უმორჩილესი თხოვნა იქნება, რომ ამ ცოტა უხერხული კი არის ჩემი მხრიდან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა პირდაპირ ეთერია ამ ხელ ტელევიზიაში და რაღაცაში და მაინც მგონია რომ ეს პირადული ამბავია, მაგრამ მაინც მინდა გავიხსენო მე და თქვენც განახოთ რაღაცნაირად ჩემი და მისი ურთიერთობა თუ შეიძლება და ამით დავიწყო რა, პატარა ვიდეო, რომელიც მე ჩავწერე 2020 წელს, მე მგონი 2020 წელი იყო თუ არ ვცდები, როდესაც პრინციპში სახლში იყვნენ დედა მამა გამოკეტილები, კორონას პერიოდია და რა ვიცი, ყოველდღე ისეთი ვაკითხავდი ხოლმე, მიმქონდა პროდუქტი რაღაცები და თან მე ვეხუმრებოდი ხოლმე, თან ხო ისეთი სიტუაცია იყო მოკლედ რა, სახლური სიტუაცია და მინდა რომ ნახოთ ცოტა ხანში და მეც გავიხსენებ და თქვენც მე მგონი ცოტა სითბო და სიხარული და სიყვარული ჩაგეღვრებათ ისეთ გულში. თუ შეიძლება გავუშვათ ეს ვიდეო რა. დაიწყებთ ხო? დაიწყებთ ხო? აი ერთი კუპლეტი თქვი, რაც გახსოვს ის თქვი? რაც გახსოვს პროსტო. ოიმე. აი თქვი. ეს რა კაცია, კაცო, არ ვიტყვი მეთქი ერთი კუპლეტი თქვი, ხო? ხო, აი ეხლა არის ისა რა ქვია 31 დეკემბერი 2020 წლის. ნანა იძახის ლექს ბურთზე. მიდი. იძახის თანაც კი არ ვიძახი, ვამბობ. ნანა ამბობ, ნანა კითხულობს ლექსს დიდ ბურთზე. მიდი. ოფ, არა. გთხოვ. გთხოვ. დედა თქვი. დედა თქვი, კაი, დამთავრდა პლიონკა დედა, რა მოგივიდა? დამთავრდა, განემე თავი არ ვიტყვი. სხვა მორჩა გათავ. არა. ჩემ თავს გაფიცებ. ჩემ თავს გაფიცებ რა. დიდი არის ჩემი ბურთი, დიდი ვევერთელა. ოთხი ცი და მუცელი აქვს ჩემი მკლავის ხელა. თითს დავაჭერ, ავარდება, გაგორდება როგორ? გუშინ თავი გაუფეთქა ჩვენ მეზობლის გოგოს. გამოვარდა დედამისი, ქურდი, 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 ქურდის ნაცვლად ხელში შეცრჩა ჩემი კოხტა ბურთი. მორჩა? მორჩა. აი ამის გულისთვის მაწვალე და აიფარე ხელები? დიახ. ე ბიჭო, რა დაგემართა რა. მოკლედ ესეთი იყო რა, ესე იგი კამერა არ უყვარდა საშინლად რა, გინდა მე გადამეღო და გინდა ვისაც არ უნდა გადაეღო, ესე თვალებზე იფარებდა ხელს რა და მოკლედ ზუსტად ეს ეპიზოდი მაქვს დაჭერილი რა. კარგით, მოკლედ ვისაც ცოცხლები გყავთ დედები, ყველას ძალიან დიდხანს სიცოცხლეს ვუსურვებ და ვისაც არა გყავთ და წასულები გყავთ ამ ქვეყნიდან, ღმერთმა ნათელში ამყოფოს თქვენი მშვენიერი დედიკოები..